გოგონასოცნება ბარბი ყველა რეკორდს ხსნის კინოკომედიამ, რომელიც მსოფლიო ეკრანებზე 21 ივლისს გამოვიდა, მთელი მსოფლიოს მასშტაბით უკვე გამოიმუშავა $337 მილიონი. ხოლო შეერთებულ შტატებსა და კანადაში ფილმმა სამ დღეში $155 მილიონის მოგება მოიტანა, მაშინ როდესაც თავად კინოსურათი $155 მილიონი დაჯდა. კინოკომედია ბარბის პოპულარობა დიდწილად კომპანია Warner Brothers-ის აგრესიულმა PR კამპანიამაც განსაზღვრა. ფილმის გამოსვლამდე ასობით თემატური პროდუქცია გაიყიდა. ლონდონში კი რამდენიმე შენობა ვარდისფრად გაანაცეს. ჩვენსავით ვარდისფერ ტანსაცმელში გამოეწყო მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში ფილმის სანახავად მისული მაყურებელიც. ბარბის საოცნებო სახლის კარი მთელი მსოფლიოსთვის გაიღო. ყველა დროის ყველაზე ცნობილმა თოჯინამ რეალურ ცხოვრებაში შემოაბიჯა. ყველა ბავშვის საყვარელი ქერათმიანი ცისფერთვალება თოჯინა კაბებით, მაკიაჟით, აქსესუარებით და სახლით ახლა უკვე მხატვრული ფილმის გმირად იქცა. ეს ჩემი სასაუზმო მაგიდაა და ჩემი სამზარეულოა. ეს პატარა ბარია, ჩემი საყვარელი დეტალი სასრიალოა, რომელიც საძინებლიდან აუში ჩადის. წარმოუდგენელი იყო გადასაღები მოედნის პირველად ნახვა. დიდხანს ვაკვირდებოდი მინიატურებს, მოდელებს, ნახატებს და როცა საბოლოო ვერსია ვნახე, ამაღელვებელი იყო. ბარბის სახლში, რასაც ხედავთ, ყველაფერი ხელნაკეთია. მსოფლიოს მთავარი თოჯინა მარგო რობი გახდა, რომელსაც ბარბებით არასდროს უთამაშია. არც კენი ყოფილა რაიან გოსლინგის საყვარელი სათამაშო. ამის მიუხედავად, ფილმი უკვე იქცა ყველაზე მოთხოვნად კომედიად, რომლის მოგებამაც მსოფლიო მასშტაბით $337 მილიონი შეადგინა. ბარბის და კენს კი არაერთ საერთაშორისო ჯილდოს უწინასწარმეტყველებენ. ენის როლის შესრულება დაუვიწყარი გამოცდილება იყო. ფიქრობ, ამ ფილმის მსგავსი არაფერი არსებობს. ბევრი კინო მაქვს ნანახი და მათგან ძალიან ცოტაზე შემიძლია თქვა, რომ ის დაუვიწყარია. ახლა მთავარი ფერი ვარდისფერია. Warner Brothers-მა და საათამაშოების ქსელ მატელის მარკეტინგულმა ჯგუფმა მსოფლიო ვარდისფრად შეღება. ვარდისფრად არის განათებული ლონდონის თვალი. თაუერის ხიდის წინ პოლიციის ვარდისფერი ჯიხური დგას. შავი ტაქსების ნაცვლად ქუჩებში ვარდისფრად შეღებილი მანქანები დადიან. ფილმის პრემიერის შემდეგ ქუჩებში ვარდისფერი სამოსი მომრავლდა. კინოთეატრებში მაყურებელი ბარბის სანახავად თოჯინის საყვარელ ჩაცმულობას და ფერს ირჩევა. სხვადასხვა წამყვანმა ბრენდებმა მთავარ ფერად ვარდისფერი აირჩიეს. მათ შორის Google-მაც, სადაც სიტყვა ბარბის ჩაწერის შემდეგ ყველა სტატია ვარდისფერია. ეს ძალიან დიდი მუშაობის შედეგია, ვერც კი აღწერიმ შეხვედრებს, რომელიც ვარდისფერის თემაზე გვქონია. ბარბი 1959 წელს შეიქმნა, გვინდოდა რომ ყველაფერი 50-იანი წლების ყოფილიყო. ასეთი მასშტაბური ფილმი არასდროს გადამიღია. ყველაზე ბედნიერი გადასაღები მოედანი იყო, სადაც კი ოდესმე მიმუშავია. ეს არის ფილმი, რომლის უკანა 64 წლიანი მუშაობაა. ძალიან გვიხარია, რომ მას გლობალურ აუდიტორიას წარუდგენთ. ეს არის ისტორია, რომელიც სწდება თაობებს და იზიდავს აუდიტორიას მთელს მსოფლიოში. კომედიამ, რომელიც უკვე 3 დღეა მსოფლიოს კინოეკრანებზეა, ყველა დროის რეკორდი მოხსნა. ბარბის რეჟისორი გრეტა გერვინგი ისტორიას წერს, როგორც ყველაზე დიდი შემოსავლიანი ქალი რეჟისორი. პრემიერის დღეს გერვინგმა მხოლოდ ჩრდილოეთ ამერიკაში $155 მილიონი გამოიმუშავა. ამავე დღეს ოპენჰაიმერის მსოფლიო პრემიერად შედგა. კონკურენტ ფილმს ბარბიმ $163 მილიონი მოუგო. ერთი შეხედვით ლამაზ და წარმატებულ თოჯინას შეიძლება ადამიანური ფიქრებიც გაუჩნდეს. ასეთია ფილმის ფინალი, რომელიც ბარბის ზღაპრული და რეალური სამყაროს ირგვლივ ვითარდება.